miram, rat supals mostons ჩვენში. Ეხლა ვიღაცა იტყვის, თუ სამი ავშენებული ვართ. Მაგრამ თეორია გაცილებით, მაგრამ სამზე ვისაუბრებ მე დღეს. Ანუ სამ საკითხზე ვისაუბრებ ძალიან მნიშვნელოვანზე. Რომელიც ღმერთს ძალიან მოსწონს, რომელიც ღმერთს იწვევს. Ღმერთის გამოწვევა ადვილია? Რამდენჯერ გდომია ღმერთის გამოწვევა, ხო? Მახსოვს მეგობრებო, როცა გამოუცდელი მორწმუნე ვიყავი პრობლემაში, როცა ჩავარდებოდი ხოლმე, იცით ღმერთს ვიწვევდი. Აბა ეხლა მოდი ღმერთო და ეს გააკეთე. Ერთი მსახურის სიტყვები წავიკითხე. Ჩვენო დილასო ღმერთო წარუდგენთო მოთხოვნებსო და საღამოს მე საყვედურობ რატო არ შეასრულე ეს მოთხოვნებიო. Ну დაახლოებით ასე ამბობს. Ანდა კვირის მსახურებაზეო მოვიტანთო წარუდგენთ ღმერთს მოთხოვნებსო და მე რო გავა გარკვეული დრო საყვედურობ თითქოსო რომ რატო არ გააკეთე ღმერთო ასე. Და გამოუცდელი მორწმუნე რო ვიყავი ფიქრობდი რომ აი თუ მაგალითად ეხლა მუხლებზე დავდგებოდი ერთი საათის განმავლობაში ამით ღმერთს გამოვიწევდი. Არ ვიცი თქვენ გქონია თუ არ. Მაგრამ ჩვენთვის მუხლზე ლოცვა ძვირფასებო, მუხლზე ლოცვა ბიბლიური ლოცვა არის. ეხა 21 საუკუნე ისე არ უნდა გადაგვიყვანოს იმიდან რომ ჩვენ თუნდაც გამოხატვა ღმერთის წინაშე ამ ფორმით თუ მუხლზე იქნება თუ პირქვედამხობა იქნება, თქვათ რომ ეს 21 საუკუნეში რაღა თქვინდა ეხა ფეხი ფეხზე გადავიდოთ, ერთ ხელში ყავა დავიჭიროთ მეორეში რაღაცა და ასეთი ფორმით ვილოცოთ, გინდა თუ არა? Მაგრამ კარგად მომისმინეთ, მე ამით ვწtildeობდი. მე მახსოვს როგორ ვწtildeობდი ხომ მე რომ აი რაღაცა თითქოს ტირილიანი ხმით ღმერთო, ხო ხედავ ჩემს გაჭირვებას, მოდი უფალო და საოცარი ის იყო რომ ვერაფერ ვერ გამოვიწვიე ხოლმე ღმერთი ხშირ შემთხვევაში. Და მე ვისწავლე ასეთი რაღაცა რომ ღმერთი თუ გინდა გამოიწვიო, რწმენაზე პასუხობს. ღმერთი თუ გინდა გამოიწვიო, მორჩილებაზე პასუხობს. Და სავსე არის ბიბლია ასეთი ადგილები. აი როცა ის მაგალითი წეხა მთქვით აქ ნაკადაგები დიდ რწმენაზე, ნახეთ ამ ქალმა როგორ არ სცადა, ნახეთ. როგორ არ სცადა, მაგრამ რითი მიიღო სასწაული? Აი რწმენით მიიღო ეს. ის არ გაჩერდა, ის არ დაბრკოლდა. თორემ ის რომ ჩემი შვილი ის არის ავადმყოფია და უშველე და რაღაცა და იესო მოგულებელიყო, გახსოვთ მეგობრებო ეს ქადაგება. თითქოს ყურადღებაც არ მიაქცია და უფრო მეტიც ისეთი სიტყვები უპასუხა უნდა შებრკოლებულიყო ეს ქალი მან უთხრა რომ აი საო ცუდიაო ეხა შვილებს წავართვაო, სწორი არ არისო და ზაღლებს მივცე საჯმელიო. ფაქტობრივად ზაღლად მოიხსენია და ამ ქალმა გახსოვთ რა უთხრა, ხო მაგრამ უფალო ზაღლებიც ხომ ჭამენონ ამცეცებს პატრონების სუფრიდან გადმოცვენილიცო და აქ თქვა ის რომ რო გაჩერდაო და დიდია შენი რწმენა და მიიღო მან თავის სასწაულ. ასე რომ რა თქმა უნდა საკითხები გაცილებით მეტია, მაგრამ სამ საკითხზე ვისაუბრებ და ძირითადად სამივე საკითხი იქნება დაკავშირებული პეტრე მოციქულთან ძვირფასები. ეხა პეტრე მოციქულს ჩვენ არანაირ შარავანდეც არ ვადგავთ. პეტრე მოციქული სვეტი იყო ეკლესიისა. პეტრე მოციქული იყო ის ადამიანი, ვინც ღმერთისაგან დიდი მსახურება მიიღო, დიდი მოწოდება მიიღო. მაგრამ ასევე ბიბლიამ არ დაგვიმალა პეტრე მოციქულის სისუსტე. არ დაგვიმალა ბიბლიამ, ხვდებით? იმიტომ რომ ხშირად ადამიანები რაღაცნაირად შეცდომებს უშვებენ და უშვებთ ხოლმე, როცა გაპეტიშებას ვახდენთ, ა ეს ის იყო. და იაკობმა 100%-ით მჯერა სულიწმინდით აღძრულმა იაკობმა თავის ეპისტოლეში ასეთ სიტყვები დაწერა. ელია იყო ჩვენი მსგავსი კაცი. და როცა ელიას საქმიანობას მორწმუნეები შეისწავლიან, ალბათ განიხიბლები. რაში გამოიხატება, რომ ჩემი მსგავსი კაცი იყო? როგორ დავიჯერო, რომ ელია ჩემი მსგავსი კაცი იყო, იტყვის უბრალო მორწმუნე, იმიტომ რომ ამ კაცმა ამდენი სასწაულები, საოცრებები მისი ხელით მოიმოქმედა, მე კი სასწაული კი არა, ჩემი თავის ვერ მომივლია, შეიძლება ვიღაცამ თქვას, მაგრამ ამის მიუხედავად, იმის მიუხედავად რამ მდგომარეობაში ვარ თითოეული ჩვენთაგანი, იაკობმა თქვა, რომ ელია არ იყო არანაირი ზეკაცი. ელია არ იყო არანაირი განსხივოსნებული, ის იყო ჩვენი მსგავსი კაცი და საქმე კიდევ იმაშია ძვირფასებო, რომ ელიას სისუსტეც არ დაგვიმალა ღმერთმა. და იცით რატომ? შარავანდედი რომ მოხსნას მათ, იმიტომ რომ ადამიანები აუცილებლად დაიწყებენ მათ გაღმერთებას, გაწმინდანებას და მოხთა კიდევაც შემდეგში. ეკლესიაში შემდეგში ძვირფასებო მოიკიდა ფეხი ამ პრაქტიკამ.
sau cu nebii sucan mohtan practici șerțe cu eclesia și îți mindă nebacerea, îți hoasti țoțcle și îți mindă nebii țodeba. Dar imi zdagereba romisini, al ceule brevi adamia nebi ararian, ganschi os nebuli arian, mat ce udliat, scuisi țoduebi stareba, scuisi țoduebi zmonanieba, da se șemde. Da igera sam ca romesti șlege. Magram gmerti, megobrebo, ar guima lauda, ar certir, cmenis gmiris, si suste epsrom, cuen, amit, magaliti migvegorum, isini, cue ulebrivi adamiene biune. Dar atom cuirdeba, cue ne suicodet rom, isini, cue ulebrivi adamiene biune. Imitom rom, va criticot isini, arazuir pasebo, cue imitom cuirdeba rom, isini, cue ulebrivi adamiene biune, rom, cue ens, gau iarot imbilikebit. Ჩვენც კონდეს ამის რწმენა და ამბიცია რომ ვიყოთ ღმერთისგან გამოყენებული. Შეგიძლია თქვა ამენ? ამენ. Კარგი ძვირფასები. Საუბრობთ სამ საკითხზე, რომელიც ძალიან მოსწონს უფალს. Საკითხი ნომერი 1 და პეტრეს გარშემო საუბრობთ. Და ამ კონტექსტებს წავიკითხავთ ბიბლიიდან. Პირველი არის ის, რომ პეტრემ გამოცხადება მიიღო ღმერთისგან. Petre miigo gamotsxadeba. Vigatsa itqvis. Petrem rom gamotsxadeba miigo, es rato mostsons ufals Petreshi. Imito rom mimghebia es katsi. Mimghebia. Vtebit, gamotsxadeba modis, magram qvela arigebs. Da tkveni azrit gamotsxadeba ra aris. Ra aris gamotsxadeba. Თქვენ არ შეგეშინდეთ ძვირფასებო თქვათ რომ გამოცხადება მიიღეთ. Ну შეეცდებით ამ საკითხის გასხივოსნებას, რაღაც შარავანდედის დადგმას, რომ ზეცა უნდა გაიხსნას, რაღაცა თეთრი უნდა დაინახოთ. Მე ძალიან მარტივად ვამბობ რომ გამოცხადება მივიღე. Და არ გულისხმობ მასში რაღაცას ასე ზებუნებრივს. არ გულისხმობ. Მე შეიძლება ვიჯდე წმინდა წერილთან. Და თქვა რომ გამოცხადება მივიღე დღეს. Იმიტომ რომ რაღაცა გამიცხადა უფალმა. Რაღაცა მნიშვნელოვანი გამიცხადა უფალმა. რაღაცით ის ჩემს გულს შეეხო, ჩემს შინაგან შეეხო, ეს არის გამოცხადება. Მოაშორეთ მას ძალიან გთხოვთ რაღაცა შარავანდედი ძვირფასებო. პეტრე იყო კაცი რომელიც იყო გახსნილი ძვირფასებო. Მან მიიღო გამოცხადება. Da, ახლა წავიკითხოთ ეს ადგილი, ნახეთ რა გასაგებად წერია ყველაფერი ძვირფასებო, ეს არის მათეს მე-16 თავის მე-15 მუხლიდან წავიკითხავ. Გაშუქდება ტექსტი. იესომ ასეთი კითხვა დაუსვა მოწაფეებს. თქვენ რას ამბობთ, ვინ ვარ? Მანამდე გახსოვთ კითხა რომ რას ამბობსო ხალხი ჩემზე? Იესოს თვითშეფასების პრობლემა არ ქონდა ხანდახან ჩვენ როცა თვითშეფასების პრობლემები გვაქვს გვაინტერესებს ხოლმე იმან რა თქვა ჩემზე და ვცდილობთ ხოლმე ამ ინფორმაციის მიღებას ჩემზე რა თქვა ჩემზე ხო არაფერი უთქვია რომ თვითშეფასების პრობლემა გვაქვს სინამდვილეში და ინტერესი ჰკლავს ვინ რა თქვა ჩვენზე და იესოს არ ქონდა თვითშეფასების პრობლემა იესოს სხვა საკითხით იყო დაკავებული ეს მნიშვნელოვანი იყო რაც აქ ხდებოდა ის კითხვა რომ ჩემზე რას ამბობენ ხალხი კიდევ იმეორებ იესოს არაინტერესებდა იმისთვის რომ თვითშეფასებას აიმაღლებდა თუ კარგ რამეს მოისმენ და ამ ცუდ რამეს მოისმენ და გაბრაზდებოდა არა და მოწაფემა უპასუხეს ვიღაცა ასეო ელიაო ვიღაცა წინასწარმეტყველიო მაგრამ იესოს ფოკუსი ეს არისო ეხლა მიუბრუნდა და ეუნეო ეხლა მაინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ მე ვინ ვარ? იცით ძვირფასებო? ეს ადამიანები ჯერ კიდევ სულიწმინდით განახლებული არ არიან აქ. ამიტომ შეიძლება ყველანაირი პასუხი მოგვესმინა, შეიძლება მამებლური პასუხები მოგვესმინა. ო, შენ ჩვენი საყვარელი მოძღვარი ხარ. ო, შენ განუმეორებელი ადამიანი ხარ. მაგრამ როგორ ჩანს, პეტრემ დაასწრო ყველას, იმიტომ რომ სხვა პასუხი არ არის. სხვა პასუხი არ ჩანს. Petrem da astro quelas da upasuha. Simon Petre miugo shen khar Kriste zetsotskhali gmertisa. Itsi zvirpasebu ekhla ro agu chven rom sheudget amis aghiarebas verchavetevit dros yanu amis ganmartebas ras nishnavda. Itsit megobrebu im uishviates adamianeb shoris vins Yeso Kristeshi Mesia dainakha iqo Petre. Da is ert-erti pirveli iqo. To es ari pirveli aghiareba. Petrem es gamotskhadeba rogor miigo.
ჩვენ ვერ ხედავთ რომ ის იესო მცალკე გაიყვანა და უთხრა მე რო კითხვას დავსვავ. ასე მიპასუხე. დაიმახსოვრ ეს ასე უნდა მიპასუხო მე რომ კითხვას დაგისვავ. ეს თამაში არ იყო იესომ დასვა კითხვა და რატომ მაინტერესებდა სწორი პასუხი ხა დაფიქრდით ნახეთ მას სახი არ შეუნიღბია ძვირფასებო ის რაშიდაც მოქმედებდა ის რასაც ასწავლიდა ის რა სიტყვების ციტირებასაც ახდენდა ძველი აღთქმიდან სწორედ იმის დამადასტურებელი იყო რომ ის იყო მესია დიდი თვინი ვარ ხო მეგობრებო იესო რაბინებმა მოძღვრებმა რომლებიც დღედაღამ იესოს შესახებ იკვლევდნენ ძვირფასებო მესიის შესახებ იკვლევდნენ გახსოვთ ეს იესომ რო უთხრა ჩემ შესახებ იკვლევთ წერილებში ამ ხალხმა კვლევაძიებიდან დასკვნა გააკეთეს რომ ეს მესია არ არის ამ ხალხმა რაციონალური დაკვირვებიდან მეგობრებო გარეგნული დაკვირვებიდან გააკეთეს დასკვნა რომ არა ხალხო ეს მესია არ არის პირდაპირ იმ ხალხმა ვისაც პასუხისგებლობა ჰქონდა ერში გამოეცხადებია დიახ ეს არის მესია ამ ხალხმა გამოაცხადა ეს მესია არ არის ეს სრუ არის ეს თვითმარქვია არის ამიტომ მისი სასჯელი არის ჯვარი მაგრამ პეტრემ აი ამ ორუმ ტრიალში სადაც იესოზე მუდმივად ისმოდა რომ ის მესია არ არის მაშინ რა სიკეთე უნდა იყოს განა გალილეიდან უნდა მოვიდეს ეგ ხუროშვილია პეტრემ მიიღო გამოცხადება ძვირფასებო პეტრემ ეს არგუმენტები გვერდზე გადადო პეტრემ რაციონალიზმი რაციონალური გაგება ადამიანური გონებრივი გვერდზე გადადო და მან პირველმა უთხრა შენ ქრისტე ხარ შენ მოსული მესია ხარ ოი ძვირფასებო ეხლა რომ დრო მქონდეს რასელოდებოდა ისრაელი მთელი ისრაელი ცხოვრობდა მესიის მოლოდინში ესაია მიწინასწარმეტყველა ჯერ კიდევ ქრისტემდე რამდენიმე ასეული წლით ადრე რომ ლოდი რომელიც უნდა ყოფილიყო ქვაკუთხედი მშენებლები დაიწუნებდნენ ქვაკუთხედად მოსულს და დაიწუნეს ადამიანებმა დღეს ბევრი ადამიანი ძვირფასებო იწუნებს მას კვლავ და კვლავ იმიტო კი არა რომ ქრისტეს არ აღიარებს კარგად მომისმინეთ არა იმიტო კი არა რომ ამბობს ისლამია სწორი დიახაც ამბობენ ზოგიერთები რომ ისლამია სწორი ან ბუდიზმია სწორი მაგრამ დღეს ქრისტიანულ წრეებში მეგობრებო მას როგორც უფალს მას როგორც მესიას არ იღებენ ადამიანები რაციონალურად იღებენ რაციონალურად ვიღებთ ჩვენ გვირჩევნია მხსნელად გვყავდეს ის მაგრამ ჩვენი ცხოვრების ტახტზე იჯდეს ეს ბევრს არ უნდა ჩვენი ცხოვრების მესაჭე იყოს მას მხსნელთან ერთად უფალი რომ მოწოდება ჩვენ ხომ ვიცით ეს მაგრამ პეტრემ გააცნობიერა შენ მესია ხარ შენ ქრისტე ხარ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ძვირფასებო ეს მოსწონს ღმერთს და ჩვენ ახლა იმაზე არ ვლაპარაკობთ აქ ძალიან გთხოვთ ახლა ეს სწორად გაიგეთ რომ ღმერთს ის მოსწონს ხოლო თუ ჩვენ მას ვაღიარებთ როგორც მესიას როგორც უფალს ჩვენ ეს უკვე გაკეთებული გვაქვს წლების უკან დიახაც ეს მნიშვნელოვანია მაგრამ მე რა ვთქვი ღმერთს მოსწონს ის რომ ჩვენ ვიღებთ მისგან გამოცხადებას ვეჭიდებით მისგან მოსულ გამოცხადებას ვეჭიდებით მისგან მოსულ სიტყვას ეს ღმერთს იწვევს გესმით ამით შეგიძლიათ ღმერთი გამოიწვიოთ როცა იღებ გამოცხადებას რა არის გამოცხადება კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა მოაცილეთ მას შარავანდი და დღეს რასაც ვლაპარაკობთ ეს არის ბევრისთვის გამოცხადება დღეს რაც ვილაპარაკეთ შეგიძლია ეს მიიღო როგორც გამოცხადება იმიტომ რომ არა ადამიანური ნააზრევი მეგობრებო მაგრამ ის რაც წერილიდან ისწავლება ის რაც წერილი სტანდარტიდან მოდის უნდა მიიღო როგორც გამოცხადება გამოცხადება ცვლის ჩვენს მიმართულებას გამოცხადებამ შეცვალა პეტრეს მიმართულება. მოდი ერთად წავიკითხოთ, მოდი დავაკვირდეთ ერთად, ძალიან გთხოვთ. იესომ პასუხად უთხრა: ნეტარ ხარ შენ? შეხედეთ ძვირფასებო რა უთხრა იესომ, იცით ფიქრობდი, უფალო, რამდენჯერ წამიკითხავს, განა ეს არ მახსოვს, ზეპირად შემიძლია. აი, შემიძლია მართლაც რომ არ ჩავიხედო და ზეპირად თქვათ ახლა ეს ადგილები, მაგრამ არ მქონდა გაკეთებული არასოდეს აქცენტი რომ მან უთხრა ნეტარება არის შენზე. ნახეთ, ნეტარი ხარ შენ.
Rășii gămoștă roiș netare ego. Ramdeni me tuti șemde giesom utram omcil de satanavu. Magram diah roșa gămoțxadebas igeb. Roșa gămoțxadebas echide, roșa gămoțxadebas inahau. Ende tmerti situas netare xarșe. Trebuit. Quella sunda es. Albat dagvavisla sanetare, agari kadageba eklesiebshi samtsuhar. Magram iesom utkhra netare xarșe. Da, uxna, șemdec, șem, sis, hlma, da, horc, ma, iar gagic, hada, e scuela pe. Ce ma, zecier, ma, mam, gagic, hada. Aia, care, soret, is, ehla, is, accent, ghide, e, hlga, sa, ketebeli. Ratom, imitom, rom, Petre, Igor, ce ulida, hmert, ma, uelas, da, umalada, Petre, zgauc, hada. Ara, uitar, șem, tuheuaș. Ara, zui, pasebu. Aranairi rceuloba, aranairi mikerdzuebuloba gmertis khvidan, aranairi favoritizmi gmertis khvidan, qvelastvis khelmisatomi iqo es, qvelastvis khelmisatomi iqo Kriste, is qvelastvis saketebda rasats saketebda, gesmit. Imas favoritebi ar qolia. Magram Petre imitom iqo netari ro man miigu es gamotsxadeba. Man gverdze gadado racionalisturi shekhedulebebi. Ramdeni khma albat Petres azrebsats elaparakeboda. Tsirpasebo gamiget ktkhod rasats gelaparakebi. Ramdeni khma gelaparakeba khshirat ara? Rom es racionalur tsrilshi gadaiqvanos. Ragatsa ikadageba eklesiashi, ragatsa khedva modis eklesiashi, ragatsa modis shentan, ragatsa sakhurebistvis gamotsova khteba. Da, tasti hmamoa, rom raționalul cu cigadaitan, vesuela peri. Oh, moița, geresesi araris, geramis druararis, geremes huasake magasake tebeli. Netarebaris mase, vins igrebs gamuts hadebas, vins eci deba gamuts hadebas, isar gada debs mas ragat huci, isar gadaitan smas mumawalci, aramet imcuci, imdresue, roca modis gamuts hadeba, eci deba, da isreps am gamuts hadebit schorebas. Es tels biblias gazdevs hazat, suipase. Ase rogmerts moscons, roca vigebt gamotsxadebas. Da bolomde tsavikitkhot es konteksti. Da megeubnebi rom shen, shen khar Petre da amkldezi avashenev chems eklesias da jojoxetis pcheni verzleven mas, mogtsem tsata samepos gasageb da rasats shekravde da mitzaze, shekruli ikneba zetsashi, kholo rasats gaxsnide da mitzaze, gaxsnili ikneba zetsashi. Tsitsi zvirpasebo. Petre miigu es msakhureba gmertisagan. Da tu gaxsot ak chven khshirat Guitkovs e Smilesis signidan aris virpasebo Simonidan Petremde aseti tema aris ik zalien zailier saitereso rogor gakhada rogor aktsia Simoni Petret Kristem am gamotsxadebam aktsia vtebit gamotsxadebam aktsia ar vitsi khamaze arsa svodasvoba aris მე რომ ერთხელ თქვი რომ სიმონი ლერწამს ნიშნავს მე რომ მე ასე წავიკითხე კონკრეტულ კომენტარიაში ერთმა ადამიანმა მითხრა რომელმაც ებრაული ბერძნული იცის რომ არა ის ლერწამს არ ნიშნავს არ აქვს მნიშვნელობა მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ასე გავიზარდე მე ასე მასწავლეს და მე ასე ვისწავლე რომ სიტყვა სიმონი ნიშნავს მერყევს იმიტომ ესო სახელი შეუცვალა და რატომ შეუცვალა სახელი როგორ ფიქრობთ მას რომ ეს გამოცხადება არ მიეღო რო ეთქვა შენ ვინ ხარ დურგლის შვილი ხარ შენ უფალო ისა ქრისტე გიცნობთ კარგი კაცი ხარ კარგი მასწავლებელი ხარ ო მე შენ გიცვლი სახელს არა აი ამ გამოცხადების მიღება ეს კაცი გარდაქნა შინაგანად გარდაქნა აზრობრივად გარდაქნა და რადგანაც გარდაქნა სახელიც ამიტომ შეეცვალა მისი სახელი აღარ იყო მერყევი მისი სახელი გახდა ქვა ხვით აი როგორ ცვლის გამოცხადება ადამიანს და გამოცხადება მხოლოდ იმისა კი არა რომ იესო ქრისტე უფალია გამოცხადება როცა ეჭიდები ღმერთის ნათქვამს როცა მაშენ უწოდებ გამოცხადებას ასე რომ ღმერთს მოსწონს როცა იღებ გამოცხადებას ამიტომ იყავი ადამიანი რომელიც მიიღებს გამოცხადებას ჩაეჭიდება გამოცხადებას გვერდზე გადადებს რაციონალურს მერე ეგ როგორ იქნება მერე ეს მე რო არ მყოფნის მერე ისე მერე როგორ ვიმსახურებ გადადე გვერდზე თუ ღმერთი გელაპარაკება ეს დროა უკვე იმის თუ ღმერთი გაძლევს სიტყვას დროა მოქმედებისა მეორე რაც ღმერთს მოსწონს ჩვენში და რაც მოსწონდა პეტრეში არის ის რომ პეტრე მწყალზე გაიარა მოდი ახლა წავიკითხოთ ეს რა მოხდა მათეს მე 14-ე თავი 28-დან 33 მუხლისთან მუხლის ჩათვლით წავიკითხა
Miu go Petrem da utra upalo tu es shen khar mi brdzane rom tsqaldatsqal movide shenta. Utra modi. Petre gadmovida navidan da tsqalze gaiara. Rata Iesostan misuli. Modi a gavcherdet chota khans. Ras vkhedavt ak vipasebo. Gabedulebas vkhedavt. Gariskuas vkhedavt. Ar vitsi ხშირად ამბობენ რომ პეტრეო დრაივერი იყო ეს პიროვნების ტიპი არის ასეთი. ეხლა იცით ესე 21 საუკუნეში გამოთვალეს პეტრე ვინ იყო. შეიძლება არ თქვათ 100%-იანი იყოს ეს ყველაფერი, მაგრამ ეს კაცი რომ რაღაცით განსხვავებულია ფაქტია. იცით აქ რა ხდება? წყალდაწყალ მოდის იესო. Და წინამოხლე ნახეთ რას ამბობს. Შეხვირე, შეეშინდათ, იმიტომ რომ მოჩვენება ეგონათ. Mat samdat moćvenebebi zvirpase. Ebreelebs suliari samqarosis samdat. Mat jer kristianebsats wer utsodeb, dgesmit kristianei mat etsodat. Gavzot rodis sulitsmindis mosulis shemdeg. Mat ganakhlebulebsats wer utsodeb am shemtkhovashi. Isini ragatsa sintheshi tskhovrobe. Mostont ieso usmenen mas, gaqnen mas, miatoves qvelaperi. Magram bevri rami aritsian, bevri rami dalagebuli ar ari, ai chven mdgomareobashi arian da daakhluebit. Daakhluebit. Imto aghmochenis bilikze arian, chvens aghmochenis bilikze vart. Da amdros ieso modis tsqaldatsqal. Da qvela shekhpira, qvela sheeshindat. Mochvenebat chatvales. Da Petri ambobs upalo, tu es shen khar albat uzakhis ieso, es shen khar, tu shen khar mibrdzane ro movide shentan. Წარმოუდგენელი რაღაცა ხდება. Აი, არ ვიცი ახლა მე რომ მიყოფილიყავი, არ ვიცი მიფიქრია, დავფიქრდი ცოტა და რას ვეტყოდი? Შენ ხარ უფალო, რამე ნიშანი მოგვეცი? Ამ კაც რატომღაც აზრი გაუშვა, რომ თუ ეს შენ ხარ, მე გამოვალ ფიზიკური მდგომარეობიდან. Მე ნავიდან გადმოვალ. Მახსოვს ერთხელ ერთი მქადაგებელი, რა კარგი ინტერპრეტაციას უკეთებდა. Ნავში რა ხდებოდა ამ დროს? Წავიდა ო პეტრეს კრიტიკა. ეს არ არის მეგობრებო 100%-ის ისტორია, ეს არის ვარაუდი. Ნახეთ. დაიწყეს მისი კრიტიკა. Ნახეთ, მეტი ჩარა. წყლიდან ვინ გადასულა ნავიდან? ვის გაუგონია წყალზე სიარული? ეს რომ ყველაფერში ესეთი მეტი ჩარა უნდა იყოს. Და განსაკუთრებით როდის მოუმატეს მის კრიტიკას, იცით? როცა წყლის ზევით ბუშტები გაჩნდა, როცა პეტრემ ჩაძირვა დაიწყო. მოუმატეს მის კრიტიკას, აი როგორ მთავრდება? Ai ეს მეტიჩნობა როგორ მთავრდება? Მაგრამ საოცარი ის არის, რომ ამ კაცმა გაბედულება გამოიჩინა. Პრობლემაში არია, ხელვაში არია. Და იცით, მოდის იესო და შეხედეს რაღაცას და პეტრე იყო ერთადერთი ძვირფასებო, რომელმაც გაბედა და თქვა, უფალო, თუ ეს შენ ხარ. ენახეთ, ფიზიკური კანონები დაარღვია პეტრე. ისევ გადადო რაციონალიზმი. Ვინმე წყალზე გაულია? Ან თქვენ როგორ ფიქრობთ, პეტრე ესე ხედავდა წყალზე მოსიარულე ხალხს? გთხოვთ, იფიქრეთ ამას. ეს რაციონალურია. რაციონალური მიდგომა ამბობს, გონებრივი მიდგომა ამბობს, რომ წყალზე ვერ გაივლის ადამიანი. Არ ცადოთ, მე გირჩევთ. Იმიტომ რომ ფიზიკის კანონია, ჩაიძირებ. 100 გრამი თუ იქნები, შეიძლება გაიარო. Და კიდევ შეხედეთ, ნახეთ როგორ მინდა რომ ეს გაიგოთ. ისევ რა მოსწონს ღმერთს, როცა ადამიანები ამ გონებრივ რაციონალურ წმენას გვერდზე გადადებენ და იცით, ისინი გამოდიან ფიზიკურ სამყაროს კანონებს არღვევენ. ძვირფასებო დღეს ჩვენ ვილოცეთ ავამყოფებისთვის. ბევრი ამაზე გაიცინებს რაციონალური მიდგომით. ექიმი გაიცინებს პირველ რიგში. გაიცინებს, იცით რატომ? Რაციონალური მიდგომა თქვენ როგორ გონიათ ახლა აი მივიდეთ ახლა ჩვენ ექიმთან და უთხრათ იცი ჩვენ გჯერა რომ უფლისშრილობებით ეს ადამიანი განიკურნება ისინი სხვა რაღაცას უყურებენ ისინი სხვა მონაცემებს აკვირდებიან ეს იმას კი არნიშნავს რომ აპრიორი ყველა ურწმუნოა მაგრამ რაციონალურად უდგებიან ადამიანები გონებრივად უდგებიან ადამიანები და იესოს ძალიან მოსწონს ღმერთ ძალიან მოსწონს მეგობრებო როცა ჩვენ გვერდზე გადავდებთ ამ გონებრივ რაციონალურ წმენას და ცოცხალ რწმენას ვავლეთ მოსწონს ის მოდის მეგობრებო მან ნებადართო წარმოგიდგენიათ პეტრე პირველი ადამიანი იყო ვინც კაცობრიობის ისტორიაში წყალზე გაიარა
პირველი ადამიანი იყო, მეგობრებო, ყოველგვარი მახინაციების გარეშე, შეიძლება ხვალ ვიღაცამ ჯადოქარმა სპირიტიზმის მიმდევარმა თუ რაღაცა მსგავსი გააკეთა ან გააკეთოს, მაგრამ მეგობრებო, პეტრე ყველა სხვა ძალების, ყველა სხვა რაღაც მახინაციების მიღმა პირველი ადამიანი იყო, ვინც წყალზე გაია. Თორემ ეგვიპტეში ჯადოქრები ბევრი იყვნენ, გახსოვთ როცა მოსე ჩავიდა. მასაც მოსე აკეთებდა, ისინიც იმას აკეთებდნენ. Ადამიანების ეს საკვირველია ძვირფასები. Და ჩვენ დღეს წყალზე სიარული არ გვჭირდება. Არც გვინდა, რა თმინდა წყალზე სიარული. Მაგრამ იცით, როცა ამ ნავში ვართ, როცა ამ პრობლემების ნავში ვართ, მეგობრებო, როცა ჩვენს ნავს, ესე ვთქვათ, ეს ქარიშხალი უტევს, როცა ჩვენ ცხოვრებას ეს ქარიშხალი უტევს, ნახეთ, სინამდვილეში ღმერთს შეუძლია, ნახეთ, აი ფიზიკური კანონები დაირღვეს ჩვენს გარშემო. Შეიძლება ვფიქრობ, როგორ უნდა მაკურთხოს ახლა უფალმა. რა უნდა გააკეთოს ახლა უფალმა? ერთი რამე მაგზენდება ძალიან ხშირად. კეთროვნების ისტორია. Არა, ძველ აღთქმაში კეთროვნების ისტორია. ელისეს დროს, როცა საშინელი სიმშილობა არის. და მოდის სიტყვა, გახსოვთ? სიტყვა მოვიდა მეფესთან, ხვალამ დროს. ასეთი იყო სიტყვა, ხვალამ დროს. Uri იქნება იეფი და ხორცი იქნება იეფი და მანამდე ვკითხულობთ რომ ტრედის სკორე დიდი ფული ღირდა და ვირის გამხმარი თავყბა და მეფეს ყავდა ერთი კარისკაცი რომლის ხელსაცო მეფე ეყდნობოდაო ეს კაცი ამბობს ეგ როგორ მოხდება ღმერთმა ცაზე სარკნელებიც რომ გააკეთოსო ეგ მაინც ვერ მოხდებაო და იცით მეგობრებო მოუბრუნდა წინასწარმეტყველი დევნევა, შენი თვალი თიხილავ, მაგრამ ვერ შეჭამ, ვერ მიიღებ ამ სიკეთეს. Და ზუსტად ისე მოხდა მეგობრებო მეორე დღეს, იმ საოცარი ისტორიის, იმ საოცარი ღვთიური სასწაულის შედეგად, მოხდა ზუსტად ისე და ბრბომ გადათელაო, საჭმელზე გაქცეულმა ბრბომ გადათელა ეს კაცი და აღსრულდა წინასწარმეტყველი სიტყვა, რომელმაც უთხრა რომ თვალი თიხილავ, მაგრამ ვერ შეჭამო, ჩვენ გვინდა მეგობრებო კი არა ვიხილოთ, ვიგემოთ ეს, იცით? Მე მინდა ვიგემო ეს ჩემს ცხოვრებაში. მე მინდა ვიგემო ყოველთვის რაღაცა ფიზიკური, ის ფიზიკური სამყაროდან გამოსვლა ვიგემო ხშირად. კურთხევა მივიღო, განკურნებაში ვიარო, განიკურნონ ადამიანები, ხვდებით? სასწაულები ხდებოდა ჩვენს ირგვლივ. ადამიანები იცლებოდნენ. ჩამოწერილი ვიღაცაზე რომ იყვიან, მისგან რაღა გამოვა, აო ასეთია, წამალზეა დამოკიდებული. იხილონ კაცობრიო, იხილოს ქალაქმა და სოფელმა. სრულიად ჯამთელი შეცვლილი ადამიანები შეხედონ დარღვევის პირას ყოფ ოჯახებს ამათ რაღაში არიგებს მაგრამ სწორედ რომ ფიზიკური სამყაროს მიღმა აღდგეს განიკურნოს ოჯახები რომ ღმერთს ეს უნდა სინამდვილეში ნუ გონიათ ღმერთ ვიდრე ღმერთს შოუმენია მეგობრებო ბევრს ასე გონია თუ ბევრი სასწაულები მოხდება თუ ბევრი შოუები მოხდება იცით მეგობრებო ადამიანის შეცვლა ყველაზე დიდი სასწაულია შეცვლილი ადამიანია ყველაზე დიდი სასწაული. Თორემ იესო სასწაულებს აკეთებდა და ვინც სასწაულით ისარგებლა, ისინი აფურთხებდნენ გოლგოთისკენ მიმავალ გზაზე. Და მე კი არ საზღვრა უფალს, ის გააკეთებს რაც უნდა, გააკეთებს გასაკეთებელს, განკურნავს ისე ვიღაცას და ეტყვის, ნუ ღარ შეცოდავ, განა არ გვინახავს ასე ეკლესიაში, განა არ მიუღიათ სიკეთე ადამიანებს მერე, მაგრამ წასულან და ისე ქვეყნიერებას დაბრუნებულან. არ იცით ასეთები, არ არიან თქვენს გვერდით, არ ყოფილან თქვენს ოჯახებში, ზოგიერთი თქვენი ოჯახის წევრი, ნახა უფლის სასწაული, იგემა უფლის სასწაული, მაგრამ წავიდა სამწუხაროდ და ისე ქვეყნიერებაზე. იესო ამაოდ არ კურნავდა. როცა იესო კეთროვნებს კურნავდა, ეუნეოდა, აღარ შეცოდოთ. როცა იესო მარიამს კურნავდა, და თავისუფლებდა ეუნეოდა, აღარ მოიქცია ასე. ის შოუმენი არ არის. შოუები ატაროს და ადამიანები მოიწვიოს. ის ცირკის სახური არ არის ძვირფასებო. მას უნდა ადამიანის შეცვლილი ცხოვრება იყოს. გამოდებული ესე სურათად. ასე რომ მოსწონს უფალს, როცა ჩვენ გადმოვდივართ ამ ნავიდან. ამ რაციონალიზმის, გონებრივი რწმენის ნავიდან რომ გადმოვდივართ, მოსწონს. ის არ დაგიშლის, ის ეუნება, მოდი ჩემთან გამოიარე. თუმცა პეტრემ ჩაძირვა იწყო, რატომ იწყო ჩაძირვა? მან ისევ თავისი ყურადღება, ისევ თავისი გონება მტერმა მოახერხა წამიერად. ეს გახსოვდეთ ძვირფასებო, გამარჯვებებშიდაც კი ფხიზლათ იყავით.
წარმატებებს შე დაც კი ფრიზლათ იყავით. ეს ტრიუმფის მომენტია ვიღაცისთვის, მაგრამ თერმა სამიერად შეუტია მის აზრებს. Არის თუ არა ასე, მეთანხმებით? Იქვე იმ ტრიუმფის მომენტში თერმა მის აზრებს შეუტია. Სამიერად მოხდა. Და მან გადაიტანა ის მზერა, ბიბლია მოს ტალღებზე გადაიტანა მზერა და იმდენად დიდი იყო ტალღები, არ ვიცი ხა ზღვასთან თუ დამდგარვა ღელვის დროს ძრწოლა გიბრყობს. Imis მიუხედავად რომ კარგი მოცურავე ხარ, მე ძრწოლა მაქვს ხოლმე. Ეს სამხელა ტალღები რო ეხეთქებია ნაპირს, აბა იქ რამეს გახთი. Და ასე ტალღებში არიან ესენი მოყოლილნი. Ამიტომ როგორც კი მან ფოკუსი შეცვალა და სხვა რამეზე გადაიტანა, საკმარისი აღმოჩნდა რომ ჩაძირვა დაეწყო, დაირღვა ეს ზონა სწორობა. Ისევ ფიზიკურ სამყაროს დაექვემდებარა პეტრეს ხეული, ფიზიკურ კანონებს. Imediat gesmit ეს რაღაცა მაღალფარდოვანი სიტყვები არ არის ახლა თქვენთვის ვირფასები. Mas მოსწონს როცა შენ ამნავიდან გადმოდიხარ. Mas მოსწონს როცა შენ ენდობი მას დიძე. Ეს მისთვის სასაულების მოხდენის მიზეზი ხდება. Საშუალება ხდება. Შენ ხდები ამ დროს ჭურჭელი. Და ნუ წარმოვიდგენ ახლა კიდე გიმეორებ გინდა თუ არა რაღაცას როგორც შენ გინდა. Კიდე ვიმეორებ ადამიანების შეცვლის ცხოვრებაზე ვიყოთ ორიენტირებული ძვირფასები. ადამიანების დახმარებაზე, ადამიანების თანადგომაზე ვიყოთ ორიენტირებული. Და ნუ ვიქნებით ის ხალხი, ვინც მოინდომებს, რომ თავის თავზე დადგას პროჟექტორი, აი ნახეთ ჩვენ რა მაგარ საქმეებს ვაკეთებთ. Სამწუხაროდ ეს დღეს ქრისტეს სხეულისთვის დამახასიათებლად იქცა. Და ბოლო. მესამე. მესამე. Ღმერთს მოსწონს მეგობრებო, პეტრეში ის რომ მან უთხრა მას ასეთი სიტყვები. შენი სიტყვის თანახმად ვისვრიბადეს. Და ჩვენ ამას ახლა წავიკითხავთ ლუკას მეხუთე თავიდან და ამით დავამთავროთ ლუკას მეხუთე თავის მეოთხე მუხლიდან ძვირფასებო. Კითხულობთ ასეთ რაღაცას. ლაპარაკი რომ დაამთავრა უთხრა სიმონს. Შეცურდით ღმათ და ბადეები ჩაუშვით თევზის დასაჭერად. მიუგო სიმონმა პასუხად მოძღვა რომ მთელი ღამე ვიშრომეთ და ვერაფერი დავიჭირეთ. იცით, ალბათ ბევრჯერ მოგისმენიათ ეს. არ ვიცი რატომ თევზაობაზე არ იესო ქადაგებდა, თუ წინამუხლებს აიკითხავთ, იესო მიქადაგა რომ დაამთავრა ლაპარაკი. Petres მოუბრუნდა და ეუნევა, შეცურდით ახლა და გადააგდეთ ბადეები. Არა და პეტრე მღამე გაათევა თევზაობაში. თავის გუნთან ერთად პეტრე მღამე გაათენა თევზაობაში, ვერაფერი ვერ დაიჭირა. ბევრი ბიბლიის ქადაგებელს, ბევრი ბიბლიის კვლევარს უთქვამს რომ ესენი იყვნენ გამოცდილი მებადურები ძვირფასები. ეხლა წარმოიდგინეთ გამოცდილი მეთევზესთან, მან იცის როდის, მე მეთევზავნია ვიღაცებთან, ჩვენს მე ვიყავს მეგობრები რომლებიც გამოცდილესები არიან, იციან ძვირფასებო როდის მოვა თევზი, რა სატყუარაზე მოვა თევზი, რომელი თევზი მოვა, მე შოკირებული უყურებდი მათქმედებს, როცა ერთხელ გამიყოლეს. Მე დილეტანტი ვარ მაგ სფეროში, მე წარმოდგენა არ მქონდა. Ერთხელ საათს დახედე ერთმა ძმამ და ეხლა შამაია შემოვაო, თევზი არის შამაია. აი მატარებელზე რო იყვი ისა თბილისის ქუთაისში შემოვაო. Და შეცვალა ყველაფერი და გადააწყო ანკესები სხვანაირად ფიქრობდის. მე წარმოდგენა არ მქონდა. ეს ხალხი იყვნენ გამოცდილი მეთევზე. Და პეტრემ დიახაც თქვა თავისი არგუმენტი, შეხედეთ ისეუნება უფალო მთელი ღამე. უფალო მთელი ღამე ვითევზავეთ. როგორც წესი ალბათ ეხლა თევზაობის დრო აღარ იყო დროის მიხედვით. მაგრამ ის მაინც ნახეთ რას ამბობს. მაგრამ შენი სიტყვისამებრ ჩაუშვით ბადეს. აი ეს მოსწონს ღმერთს მეგობრებო პეტრეში. არგუმენტი ძლიერია. გამოცდილება დიდია. გითხრათ სიმართლე? ეხლა თქვენ გეტყვით ასე, ჩემ თავს აღარ ჩავთ, ამიტომ მეც თქვენი ნაწილი ვარ, მაგრამ მაინც უფრო კარგად რო ჟღერდეს. ხშირად თქვენი გამოცდილება გიშლით ხელს. გამოცდილება კარგია. მაგრამ მას ესეც კი ახასიათებს რომ ო მოიცა კაცო ესმე გამოცადე. ო მოიცა კაცო ესმე ვიცი. მე როგორც მსახურს მაქვს პრაქტიკა ძვირფასებო, როცა ადამიანებთან მისაუბრე, აი დაუშვათ მაგალითად ქორწინებაში აქვთ პრობლემები. ო ეს კაცო ვიცით. რატომ ვარეკლამებთ ხოლმე ამ მასალას, რაც ქორწინების შესახებ გავაკეთეთ? ეხლა წიგნი გამოდის კიდევ ერთხელ ვარეკლამებ. ო ჩვენ ვიცით კაცო ქორწინება. ჩვენ არაფერი არ შეგვემთხვევა ქორწინებაში. იცით მეგობრებო, ეს სწავლებები
Холот проблема за реагиреби сашвалеба ки ар арис, ес савлебеби превенцииис сашвалеба арис. Ицит ра арис превенция. Цинасар мигебули зомеби ром хвал проблемеби гадалахо корцинебаши. Орас амбоб. Имасу амбоб ром чвени корцилеба мудмиви тавдасмис кош арис да икнеба. Дайджерет мегобребо чвени корцинеба. Mudmivi თავდასხმის ქვეშ არის და იქნება. Ამიტომ ეს სწავლებები, რასაც ახლა გეუბნებით, პრევენციაც არის. Ის რეაგირება კი არ არის პრობლემაზე. Ის მხოლოდ მაშინ კი არ მუშაობს, თუ დავინახე რომ ჩემს მეუღლეს პრობლემა აქვს, მე პრობლემა მაქვს, არა. Ის მეგობრებო, დღეს როცა ერთმანეთის მიმართ თვალებიდან გულები გწვივა, ის ხვალინდელ დღეზე, ზეგინდელ შემოტევაზე, მომავალში გაჩენილ პრობლემაზე პრევენციის საშუალებას იძლევა. Მე შენ აღჭურვილი ხარ. Შენ გამოცხადებით და დადიხარ. Შენ უკვე სხვა თვალით უყურებ. Და დასაქორწინებლადაც ვეტყვი აუცილებლად. Შენ ამ ცოდნით აღჭურვილი, შენ ამ სწავლებით აღჭურვილი, შენ ამ გამოცხადების მქონე, შენ შენი ქორწინების, რომელიც ჯერ არ დამდგარა, პრევენციას მოახდენ, სწორად იქორწინებ, სწორ ადამიანზე იქორწინებ. Ამ ხელად კივილია ეს. Ალბათ დასვით კითხვა, ვინ არის სწორი. Იცით მორწმუნე თავმრავლესობა როგორ გეტყვის, მორწმუნე უნდა იყოს. Ეს არის სახელი. Გაიბიჭი უნდა იყოს. Კარგი აღზრდილი უნდა იყოს, ან კარგი გოგო უნდა იყოს. Თავმდაბალი უნდა იყოს. Კი ბატონო, შეიძლება ყველა ეს ჩამონათვალი. Მაგრამ მე ასეთი რაღაცა ავიღე და ახლა ყველას ვთქვი და ბევრჯერ განვაცხადე ეკლესიაში. Პირადად ხელდასხმით არ ვაკურთხებ წყვილს, თუ კონსულტაციას არ გაივლიან ამ სწავლებების ეკლესიაში. Რომ ჩვენ მათ ვასწავლოთ და აუხსნათ რომ ქორწინება ხედვის საკითხია და არა მხოლოდ მოწონების და მხოლოდ გარეგნული სიმპათიისა. Უნდა იქორწინო მასზე, ვისაც ხედვა გააჩნია ქორწინებაზე. Სწორი ხედვა, ბიბლიიდან მოსული ხედვა. თორემ ხვალ გარემოება იმ შენ ქმარ შეცვლის, ხვალ გარემოება იმ შენ ცოლ შეცვლის, როცა ხედვით არ ხარ ქორწინებაში. Როცა ფასეულობითი ნაწილი გვერდზე გადაწეულია. Mezme megozub zurfasebo arafers ar tsinas tsarmetqveleb tsudat me realobas laparakob da me girchevt rom satvalebi moixna zogiertema vardisperi da ase shemdeg da me bolosken mivdivar da dasmisken mivdivar gmerts mossons rotsa chven garemeobebis migma rotsa chven gamotstilebis migma veunevit sheni sitqvis mikhedvit mimokmedeb gmerto shens natkvam shavechidebi ufalo es rami akhalia teli biblia amas ar laparakobs ჩვენ სლოცვებში გან ამას არ ვაღიარებთ. ო უფალო, შენ სიტყვა მიყვარს, შენ სიტყვა შავეჭიდები. Რამდენი ადამიანი შეიძლება აღიარებდეს, მაგრამ ღმერთს მოსწონს არა აღიარება, ღმერთს მოსწონს, როცა ჩვენ სინამდვილეში, რეალობაში დიახაც მიმართულებას ვსვლით, მისი ნათქვამის მიხედვით. ერთადერთი სწორი რწმენა იცით რა არის? ღმერთის ნათქვამზე და ღმერთის საქმეზე როცა აფუძნებ შენს ქმედებას. ეს არის რწმენით ქმედება. O mențam, s-a dat mie nebiambobe. Nici ce tu stai de sud cu aus. Tine bi s-a ținut de got, mi suraus. Mențam, strom. Merti cu el la persga, că te pșem schorebaș. Mi de la un kice șe. Arara, merti ara persga, că te pșem schorebaș. Arad zma o mențam. Erta dertirț menaris, roța apuzneb, kmedebas, kmertis natkoams. Da, kmertis sakmeze. Mi s-a mokmedars. Iți შეიძლება ასე თქვაც კი დაწერილზე, მაგრამ არ მინდა მარტო ლოზუნგად დარჩეს. Მეგობრებო, იცით, ღმერთის ნათქვამზე, რა თქვა ღმერთმა? Რა თქვა ღმერთმა? Რა თქვა ღმერთმა შერიგებაზე? Რა თქვა ღმერთმა ეკლესიურ ცხოვრებაზე? Რა თქვა ღმერთმა ქრისტიანულ ცხოვრებაზე? Რა თქვა ღმერთმა მორალზე, ზნეობაზე? Რა თქვა ღმერთმა გაცემაზე? Რა თქვა ღმერთმა სახურებაზე? Რწმენის მოქმედება ეს არის, როცა ამაზე აფუძნებ ქმედებას. Da, modi, მეგობრებო, bolo adgili, ca uikit, hota, da, saucari, ragața, ceria, șehidit, amișemde. Da, ce au așteptat o bades, aseț moi xne. Imdeni teuzi, moi imcu de esrom, bade e bie heodat, nu, dide bulia sa sauli, homagram, acam tarde, bako, ela perit, zvir pașe. Nișani mises, mecileps, meorenau și rom, mosașuelebat, mosulihune. Nahetes, mecileps, holia, petre, sakmeș, mitoresco, profesionali, mebaduria. Da, მათ არ მოусმენიათ ის რაც ესო მოთხრა მას. ისინიც რომ შრომობდნენ. Მათ იცოდნენ რომ მეწილემა ვერაფერი ვერ დაიჭირეს, რომ მეწილე როცა მოგებას ნახულობს. მოწილე წილში გაყავს, ხვასია. პეტრემ დაუძახა, მოდით, მოდით, მოგვეშველეთ და ისინი გაკვირვებულები არიან, რომ ხელმოცარული არიან თევზაობის შედეგად. Მოვიდნენ და ერთად ხედავენ ამ საოცრებას.
Amis mnahveli Simon Petre, Iesos tinashe mukhlebze daetsa da utkhra gamshordi upaloradgan. Sodvili katsivar, megobrebo. Nakhet saotsari ragatsa mokhta mis chinaganshi. Amis shemkhedvareo. Rotsa man zvirpasebo gadadgarsmenis nabiji. Da gmertma upasukha. Aman Petre shinagani shetsval, aman Petre jibekiar shetsval am kholot. Adamenebi quratqebas gadaitanen, wa amden tevzras uzavden ekhla, gaqididen da gamdidrdeboden, orinavi iqo savsi ara. Es qvelaperi Petre shinagan sheekho, man tkva, tsodvili katsi var. Tsodvili katsi var. Khedavt adamianis gardakna khteba sasaulit, ara jibis kholot. Magram adamenebis didi natsili diaq jibis gardakmnas itkhoven. Adamenebi sapulis gardakmnas itkhoven. Adamenebi mkholod materialurs uqureben khsir shemkhovashi. Magram tu guli, tu shinagani ar gardaikneba, tu shinagani ar moidrikeba. Ram nishnoloba aqs ramden tevs daiichel. Ram nishnoloba aqs shenkashilokshi ramdeni puli ikneba. Da amit ar tavrdeba zvirpasebo shekhedet. Radgan gaognebam sheipqro isits da qvelamastan qopits. Am tevzi simravlis gamo mat rom daiichires. Itsit es gaogneba ai Халхи რომლებიც იესოს უსმენენ, ხალხი რომლებიც მას დაყვებიან და აი განცდა არა აქვს ზებუნებრივი სახშირ შემთხვევაში ძვირფასებ. ისე რაციონალიზმი უნდა ვახსენ. სავსია ეკლესია რაციონალური ხალხით. შირად. და რა ჭირდება ამ სასწაულს? ო ჩვენ რაღაცა განსაკუთრებულები უნდა გავხდეთ, 40 დღე უნდა ვიმარხულოთ, მე მარხვას არ ვაუბრალოებ ან ლოცვას. მაგრამ ნახეთ რა უთხრა ამ კაცმა. იესო თავაზობს. Მე გეუბნები ასე იმოქმედ. Მე გაძლევ ინსტრუქციას და რაში იყო ეს სასწაული? პეტრე სიმაგრეზე იყო დამოკიდებული? Არა, მან თქვა: არ ამგონი ამ საქმე და რამე გამოვიდეს უფალო, მაგრამ შენი სიტყვისამებრ მაინც გავაკეთე. Თუ ასეთ ქმედება შეუძლია ამ ხელ არამის მოტანა, აი სანახეუროდ. Არ ამგონია უფალო ამით რამე გამოვიდეს, მე მთელი ღამე ვითევზავე, მაგრამ რადგან შენ მეუბნები, ამიტომ ნუ გეშინიათ თქვენს ეჭვებში ძვირფასებო, გახსოვთ ეჭვზე რო ვიქადაგე? სერია ვიქადაგე ეჭვების შესახებ. მოძებნეთ ეს სოციალურ ქსელში ჩვენი ეკლესიის გვერდზე. მეც კი გარდამსახა ამაზე მუშაობა, ძალიან გარდამსახა. იმიტომ მეც დავინახე იქ ასეთი სიტყვა გამოვიყენეთ, ტეტელოსტაი არის ასეთი სიტყვა, რომელიც ნიშნავს უშველე ჩემს ურწმუნოებას, ანუ ურწმუნოებას პირდაპირ იმას კი არ ნიშნავს, რომ არაფერი არ წამს. ეს სიტყვა არის ასე გამოყენებული, მინდა რომ წამდეს, მინდა, მაგრამ ის ეჭვები მაქვს, ბრძოლა მაქვს. და ხანდახან ასე ვართ. ჩვენ გონია თუ რაღაცა სრული დაჯერება არ გვაქვს, არა, მან თქვა, უფალო, ჩემი გამოცდილება სხვა რამეს მელაპარაკება, მაგრამ რადგან შენ ამბობ, გავაკეთე ფასე. ნაბიჯი გადადგა მან. ისევე როგორც ნავიდან გადმოდგა ნაბიჯი ძვირფასე. Და მოხდა ეს უდიდესი სასწაული და ბოლო ფრაზა. გაოგნებამ შეიპყრო ისინი, ასევე დაემართათ იაკობს და იოანე ზებედეზე. ესენი სვეტები არიან ეკლესიის მოწოდებულები. შემდეგში მეგობრებო, ნახეთ, არ დატოვა მთხრობელმა, არ დატოვა ლუკამ ეს ისტორია სულიწმინდის შთაგონებით, რომ ამან პეტრეზე კი არ მოახდინა მხოლოდ გავლენა, ზებედეს ზეებზედაც მოახდინა გავლენაო. ამ გაოგნებამ შეიპყრო ისინი. მე უფალს თქო, რომ ხშირად გაგვაოგნოს მან, მეგობრებო. და იცით, იყავით ის ხალხი, რომლებიც თავს კი არ შეინიღბავენ. იყავით ის ხალხი, რომლებიც გაოგნებულები იქნებით მართლა. მოდით მერე გაოგნებულები და თქვით, უნდა მოგიყვეთ უფალმა რა გააკეთა ჩემს ცხოვრებაში. იცით, ხანდახან ის როგორ არის ხოლმე, დავალაგებთ ხოლმე მოწმობას, აი ვაი. ბევრ ადამიანს ასე ემართება, დაალაგებს მოწმობას, თავის თავზე ააგებს, თავის წორნაბიჯებზე ააგებს ყველაფერს. მოვადა ესე გავაკეთე, ასე ვქენი და მე ღმერთმა ესე გააკეთა. არ შეხარ გაოგნებული და არ ცხების გაოგნებას არ იწევს ეს. გესმით? ეს ხალხი გაოგნებამ შეიპყრო. იაკობი და ზებედეზენიც გაოგნდნენ, მეწილეები შოკში იყვნენ და მე რა ხდება? Simonis მეწილეებს უთხრა იესომ. ი უთხრა იესომ სიმონს, ასევე დაემართათო ზებედეს ზებს და სიმონის მეწილეებსაც. ძალიან მნიშვნელოვანი ხალხი, რომელიც გიცნობს, ხალხი, რომელიც ჩვენთან საქმეშია, ხალხი, რომელიც იესოს მოწაფეც არ არის, მეწილეები არიან საქმისა.
ai rogor țeldeba gmertis dideba, rogor țeldeba misi sasauli qualaze, rogor echeba upali adamenebs da ratom ertma ubralo katsma miigo gmertis sitqva tkva, ar mgonia ro bevli rame sheitsvalos, magram vimokmedeb am natkva mis mikhedvit da ai aman megobrebo, qela kadagebas ajoba. Nu geshinia Iesu euneba, amieridan adamianebs daichero. Ai ratom gakhta is kargi motsikuli. Ai ratom gakhta is kargi mebaduri shemdegshi adamianebis. Khedavt ak kavshirs. Nakhet Iesu ra bzenia, ra gonieria, ra droulat utkhra. Amtebs kho khedav. Ki upalo ki? Zustat aseve daichero adamianebs. Da ras nishnavs aseve dacheras. Tu ce-mi natkva mis mikhedvit akete? Tu ce-mi sitqvas rogorc gamotsxadebas miigeb qoveltvis? Tu ce-mi sitqvis mikhedvit gadmokhval problemebis navidan? Tu shens gamotsdilebas gverdze gadadeb? Adamianebis mebaduri ikhnebi vase utkhre. Isi tsurpasebo zalyan mekheba es qvelaperi, me minda rom viqo adamianebis mebaduri. Da vis unda ro ak iqos adamianebis mebaduri. Შეიძლება როგორც მწემსი მე, როგორც მსახური, რაღაცა ხანდახან, აი სწორად გამიგეთ, არასდროს არ ვარ თვითმაყოფილი გარწმუნებთ ამას უფლის სახელით. იმაზე მეტად არ ვარ, ვიდრე შეიძლება გამოხატავდე. მაგრამ შეიძლება გაგვიტკბეს, იცი მე მწემსი ვარ, აგერ რამდენიმე ეკლესიას ვემსახურები, რეგიონს წემსავ. მაგრამ გულის კუნჭულში, იცით რა მინდა? ადამიანების მებადური მინდა ვიყო. იცით, იმიტომ რომ მწემსური მსახურება ხშირად ესეც კლევებია. იცით, მწემსებს არ მოყავთ ბევრი ხალხი შემდეგში ეკლესიაში. Imito ki ara ro ase unda iqos. Imito ro indenat arian dakavebulebi, rogorc sakhurebi, asevi ambobero zvel mortsmuneebs uchirt. Kulevebi ambobs. Rats upro meti khnis aris mortsmune, mit metad kontaktebi agara aqs adamianebtan. Da mi ar minda amas davekvemdeba ro zvirpaseb. Mi ar minda tsare eladgilebs khedavde. Mi ar minda shenobebs uashenebde da mere ik khijogi vitvijde 50 katsi. Mega shenobas. Me minda piradat ro viqo adamianebis mebaduri, kargi mebaduri. Tu ești un Petre sutra, moțicul sutra. Da, axrul, da, mi se situa. Ești Petre i-a fost zalian, magari mi-a baduri, adam i-a nebis. Petre m-a fost moțicul i-a-riho, Petre m-a fost scensic i-a-riho. Ești telita visi, schaure bizganan dobaș. Adam i-a nebis, cargi mi-a baduri. Deci, ești chideura sa ghetev, da, schoame badure zrdida. Ești sari sutis psahureba, megobre. Ești moston supal șuenș. Aici te sami răgază, zâlian tău, dacă a practicat scorebaș. RTS are istorie, iqavi gamotsxade bismim ghebi. Ce ai ce diam gamotsxade bas? RTS are istorie, iti ceni raționaluri gonebrivi, gada de guerze, gada de guerze, iti xirat are supali amotsxade bas guiketeps. Xirat masundar om aici am fizicuri samcarodan, răgat sulierși gada guiquanos, zebunebrivși gada guiquanos. Tase ves rastkvit rom missi sitqvis mikhedvit chven sxorebashi dges sitqva modis dges ak sitqva ari nakadageb mi 100% mjera megobrebo ro es sitqva vigatsistvis aris ara ertistvis ara oristvis da ara samistvis to ro chven gchirdeba me vitsi tken gaqt saciruebebi tu amchnevt am saciruebebs tu lotsulot matvis es aris sitqva tkentvis dges megobrebo tken ragatsa kurtkhevas miigeb tken tevs daichert და სხვა ადამიანებიც ამ ყველაფერს ოცა დაინახავენ, ისინი ღმერთს განადიდებენ. როცა თქვენს ცვლილებას, თქვენს ღიმილს დაინახავენ, თქვენს ცხოვრებაში მოსულ ძლიერ ცვლილებას, თქვენს ქორწინებაში მოსულ ძლიერ ცვლილებას დაინახავენ. მაგრამ გვინდა რომ ისეთივე კარგი მებადურები გავხდეთ ადამიანებისა. ამენ. ამენ. აი ამაში გვინდა რომ გამოვხდეთ როგორც